პოლიტიკური მოძრაობა სახელმწიფო ხალხისათვის ლიდერები გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩუმლახში განთავსებულ ატმის საბითუმო ბაზარში იმყოფებოდნენ. მერაბ მეტრეველმა, გიორგი ხაზიურმა და გიორგი მეგრელიშვილმა გურჯაანელი მებაღეების პრობლემები მოისმინეს და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ხილის გადამამუშავებელი საწარმოების აშენებას დაჰპირდნენ. მერაბ მეტრეველის თქმით, ოცნებამ დაპირებების სამაციურე მეურნეობების და ხილის გადამამუშავებელი ქარხნების შესახებ არ შეასრულა. მათი პოლიტიკური ძალა კი საარჩევნო პროგრამის ეკონომიკური ნაწილის შემუშავებისას აღნიშნულს აუცილებლად გაითვალისწინებს. ოცნება პირდებოდა ამ ადამიანებს, რომ აშენებდა გადამამუშავებელ ქარხნებს, ხილის გადამამუშავებელ ქარხნებს, წვენის ქარხნებს, სამაციურო მეურნეობას, მაგრამ როგორც გაირკვა, აშენდა ერთი, სადაც ღებულობენ მხოლოდ რჩეულ ადამიანებს, დანარჩენი რჩებათ მოსახლეობას გაუყიდველ, რჩებათ ყიდიან კაპიკებში და შესაბამისად მიდიან ზარალზე. ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აუცილებლად გეგმავ ჩვენ ხილის გადამამუშავებელი საწარმოების აუცილებლად, ესე იგი დაფუძნებას, ამუშავებას, შექმნას. ეს არის ერთ-ერთი პირობა, ერთ-ერთი აუცილებელი პირობა, როდესაც ეს ძირითადი პრობლემები თავიდან ბოლომდე მოიხსნება. ხელისუფლების მარგიქმედების კოეფიციენტი ახლაც და მთელი გასული 4 წლის მანძილზე იყო 0-დან 0-ზე ქვევით. მათი მისნაცვლად ეძლევა სოციალური და ეკონომიკური პრობლემების მოგვარებაზე დაკავებული იყვნენ საკუთარი შიდაპარტიული ბრძოლებით და საკუთარი სკამების მორგებით. ის გამოც მივიღეთ შედეგად ისო დღეს კახეთში გლეხი მოწეულ მოსავალს ტოვებს ბაღებში, რადგანაც მისი მოკრეფა გაცილებით ძვირი უჭდება ვიდრე მისი სარეალიზაციო ფასია.